ეს მე ვარ მილო ვასტრიბზე, სადაც 100 მონაწილედან მაინცდამაინც მე შემარჩია. გარდა ამისა, მე და ზაზას მოგვივიდა იდეა, რომ ერთი ტიკტოკერი დაგვეფრენკა. მაგი აქეთ მიდის, კაროჩე. კაროჩე, ჩვენ გარეთ ვართ ამასთან ერთად, ესეც ჩამოვიდა თბილისში. ბალე იწყება, არ დავიწყება. საშკამ არ იცის, რომ ესეც იქნება ტურნირზე. ვინაი შევიპაროთ ვაფშე საშკას? სწორედ ეგ არის მიზანიც. მასკები ჩამოვიფაროთ როგორც ნატრო. მაგრამ სად გავაძრო? მასკები ძალიან დაგვეხმარებოდა რა, რადგან ჩვენი შემჩნევა გაურთულდებოდა. ამიტომაც შემდეგ დღეს გადაურეკეთ ნატროს, თუმცა რაღაც მიზეზების გამო მოვიდა ესა. მასკების წამოღებ. ამიტომაც სხვა გეგმის შემუშავება მოგვიწევს. კაი, ესეც ასე მეგობრებო, ამოვედით ავლა ბარში, ცოტა თბილისი უნდა ვანახო საშკას, რომელიც პირველად არის ალბათ მეგონი თბილისში. და წავედით. პირველ რიგში უნდა ვანახოთ მშვიდობის ხიდი. და გუშინ რაც გითხარით მეგობრებო, მოკვლედ სამისკენ უნდა დავიძრა უკვე და ზაზას უნდა შევხვდე მეტროში და ერთად გავგაზავთ მილოვასთან. ეგე მოვედით, ფაქტობრივად. და რავი, ამას ფოტოები უნდა თორე დედამისი მოკლავს კახეთში უჯო. მე უკვე 1000 ჯერ ვარ ნამყოფი რა, აღარ მიკვირს უკვე. აი, აქეთ უნდა წავიდეთ. აბანო თუ ბანო. ეხა ძალიან დაგევაცება. Are you ready? Yeah, I'm ready. კაროჩე, რავი, ძალიან მაგარია რა, ეს როდის გამოითხრებოდა ჯერ კიდევ. თამარი ნახე იმენა დაბადების თარიღი, გარდაცვალება, საქართველოს მონარქი 1184 წლიდან გიორგი მესამე სასროლი ბაგრატიონთა სამეფო დინასტიის წარმომადგენელი. თხილად? აჰა, ეგე აქედან ნახე როგორ გამოიყურება თბილისი. ჩვენო თბილის ქალაქო ეგ არის მეგობრებო, მაკდონალდსში ვართ და ჩვენი შეკვეთა ადგილზეა. აი ასე გამოიყურება ხალხო. მინი ის არის, ეს არის ჩიზბურგერები ხალხო და ეს კოლა რა. ხო. კაი ის არის რა, ასე ვთქვათ მენიუ. კაი. ხო ვიცი, მე ნახე. მოკლედ მოვედით ჩემ სახლში. შენ სახლში არ, ჩემ სახლში ვარ. მივირთვი, დავაყუმბარეთ ჩიზბურგერი მე და საშამ და ამიტომაც მოვედი. მე მოდი ვჭამე ჩიზბურგერი აღარ მახსოვდა. ამიტომაც მოვედი. და რა გეგმა გვაქვს? ეხლა ცოტა ხანში გავდივართ, ხო, ტელეფონი უნდა დავტენო. უნდა დავტენო სტიქს უნდა. ხო. დაივა ბიჭები, ესე იგი დღეს ჩვენ გვაქვს TikTok-ის ჩელენჯი, გამოვიწვია ელიავა და ნახოთ აბა როგორ წავა რა სიტუაცია. დავაი დააქე ბიჭები წავედით. ვერ აწევ მაგას ვერ მოერევი. ავეთ ერთი 30. ადვილია? ესე უნდა აწიო პირიქით. ხო. მე არა ერთხელი ეგრე გაქვს, სხვანაირად გაქვს, მაგრამ კაი. საღოტი გვარ ხო ხარ, აბა უკანა აწიე და ეგა. მან დაძვრები? ველოდებით მეგობრებო ტრანსპორტს ამ სიცხეში ხო? გავიწვი ძმა მე გადავები ავტობუსში ისე გადავხტები ჩელენჯის გარეშე. ზაზა კინაღამ გადაყირავდა. შენ გადაყირავდი. მე ხოძე ვარ, პროსტა ცუდად ვარ. ელოდება ტიქსონა ტიქსონას ჯუკ ჯუკ. კაროჩე, ნატროს ველოდებით. რაღაც უნდა დავგეგმოთ, როგორ გავფრენკოთ ნუბიტო საშკა. ალექსანდრ კავირსინი. ვა, მე მგონი საშკა დავინახეთ. ეხა საშკა დავინახეთ. მე მგონი მოდი სულ უკან გახედე, ტელეფონი გახედე ორ წუთი. უკან ხო არ არ ვიცი, მე ვერ ვხედავ ტელეფონს. აი, იქ არ უკან არის ძმა. უკან სეირნობს, ჩემს გვერდითაა. აქ ჩემ არ სანე წამოწი. სად წავიდეთ? თუ ტროლავს შენ. აქედან ვერა ვა. აქედან წავიდეთ, ა პროსტა მივიდეთ აქეთ და გავიაროთ პროსტა. ვაიმე! ეს ვინ მირე? თქვენი აზრით ვინ არის ეს ახალგაზრდა? ბიჭო, ისა უხვევ და უეჭველი, გესმის? ხომ არ აქეთ წამოვიდა. მანდ იყავი? მიდის, დაიცა. იყავი მანდა, მე მგონი აქეთ მოდის, დავიმალოთ აქეთ სანე. მოდის, მგონი აქეთ მოდის, ან კიდე ზევით ადის, არ ვიცი ზუსტად, ამიტომ. ბიჭო, დაგვინახა, დავიჯერო, არ მგონია. ეს ფიქრობ, აბა. მე და დავიმალე. შენ მიცნობდი ეხლა? აა აი ესე რომ ვიყავი, დაიცა? აი ეს. მიცნობდი? თუ დაბლად ახრილი იქნებოდი, ალბათ არა, მაგრამ ესეთ შემოხედავდი. შორიდან ვერ დაგინახავდი ალბათ მე. აი ესე თუ ზურგიდან შემოგხედავდი, ვერ მიხვდებოდი. აუ, ნატრო მირეკავს, ბლად. კი, ხედავ. ორი ძმაკაცი მიყავს ძმას. და ელოდა. რა ფერი აცია? თეთრი აცვია რაღაც. აა, გადაიღე რა შენ. მაგი აქეთ მიდის, კაროჩე. კაროჩე, სწორ მომენტს ველოდებით და მერე გავადგავთ გზას. აბა როგორ მოლოდინები გაქვს? არ ვიცი. ეგრევე თუ არ გავარდები, всё, დალჩე. მაგაზე არ გევნები, საშკას დამავლაზე. ეგ ნუბია. აგე ეგ მოდი ძმა. ნატრო შემოჩინეთ. არ გამუყლებდე ბიჭო. გამიხედე ძმა. მეგობრებო. რა ძმა? ზდაროვა, სალამი, როგორ ეს ვესაუბრებით. რა მაგრად, თქვენ როგორ ხართ? მე და ნატრო პირველები გავარდეთ. საშკო უნდა ვახ. წადი და ნუ რა, დავინახო რას. აა მე ორივე დაინახე გეგირსა? ნომერი მაქვს და არც ის ამაიკა და. აა გიხდება 70 დიდი ნომერი. მაქვს. მე მაქვს რომელი 73 ნომერი ბრატ. ახლო-ახლოს ვართ, არა? თითქმის. შენ უნდა არ გავარდე. მაგრამ გავარდე. Cement is winner. ეხლა რო დაიწერა ბოლოს. Cement is winner. ახ, შევდივართ. Let's go. რა ოვაციებით ხარ ტიგურში? ჭო, რავი, ნო. რა ნომერით ხარ? ეგრე თანმიმდევრობით ხო იდეაში? აი იქიდან იწყება, ოკეი. წამო მე და შენ ერთად 70 მე ვარ 73. რაღაც იქეთ და ჩვენი ადგილი. არეულად რო არის? არეულად არის. ეგრევე გააგდე, გაკიკე ეგრევე. ავე არა. იყოს. მაშინ იცი რა ქენი? ეს დაიმაგრე აქ, რომ კარგად გამოგიჩნდეს. აი ესე? შიდა მაიკაზე გეუბნები. შიდა მაიკაზე დაიმაგრე. შიდა მაიკა მე არ მაქვს, ამიტომ. ანახე ბრატ, მოდი ერთი ერთს გინდა? რანაირად ისმის? ბიჭო, კარგად უჩნდება შენ რა იცი? მედი აბა ვერ ჩაგდებ ვიცი, მაგრამ მაინც. საღო? მეც აგეთ ვიდგე ვაფშე. ეხავე, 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 ეხავე. აუ ეს რა ვარ დედა საღოლ რა გამაჩინე. სამხედრო ბუშტი ბოჩკას არ ბიჭო. აა რატი? როგორ გამოჩნდეს? ძლიერ ჩააგდო. ო, აჰა. აა. მხოლოდ აკეთეთ ეგ საქმე რომ დაუჯერეთ მილოვას და ყურადღებით მოусმინეთ რა. ე ჩვენი ნატრო. რა ვიცი. ნატრო გაიღიმე ნატრო. თამაშებით, ოღონდ ბაითლაბსთან ერთად უღრმესი მადლობა სტუმრებს, ვინც მოხვედით და ვართ 83 ადამიანი. კი, შეგვიძლია ათვლა უკვე დავიწყოთ 10-დან, მეგობრებო. 10 9 8 7 6 5 4 3 2 1. ლურჯი ფერი წინ გადმოვიდეთ, ვისაც უკეთია. ბიჭებო, პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოხვედით, მაგრამ სამწუხაროდ არ გაგიმართლათ. 50 კაცი, პირველი 50 კაცი, ვინც იპოვის აი ამ მინიშნებას, უბრალოდ აი აქეთ მხარეს დავდგეთ, რომ შემდეგ ტურში მივხვდეთ ვინ გადავიდა. დაიწყო. წავიდა. რა ხდება მოზიშვილებო? აქ წაიღე შენ. დადექით. ეგ ვისაც გაქვთ გადახვედით და პროსტა იქით დადექით ყველა. იქით დადექით კედელთან, კი. აი სად დაგვინძრა? კაი, როგორ მოგეწონათ რა, ერთი ორი სიტყვით მითხარით. კი, მალევე გამოეთიშეთ, ეხლა მე რო თქვენ ადგილას ყოფილიყავი, მეც გული დამწყდებოდა, მაგრამ აუ მეგობრებო, წარმოუდგენელი რამ მოხდა. მე რო უკვე იმედგაცრუებული ვიყავი და წასვლას ვაპირებდი, ამ დროს აღმოჩნდა რომ წაგებულებს შანსი მიეცათ. ეხლა რა მითხარით, იცი, ბაითლაბსის არხი ყველას გამოწერილი გაქვთ? უეჭველი? ინსტაგრამი გაქვთ გამოწერილი? აბა მაშინ გამარჯვებულები ხართ რა, რავი, რა უნდა გითხრათ. <laughs> მოდი ესე გეტყვი. მოდით ორივე. მოდით ორივე. დამიდექით აქ. ორივე დადექით აქ. უნდა აჭიდაო? ერთი წამი. ხელი დავდოთ. ეხლა შენ რატო გიდგები ზურგით არ ვიცი. ეხლა სამამდე ვინც მოიგებს თქვენ შორის ჯეირანს, იმას წავიყვან შემდეგ ეტაპში გადასულებში. წავიდა. ოღონდ მე ვამბობ. წავიდა. სამამდე. ჯეირანი. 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 საღო ძმაო, საღო. რავი, აბსოლუტ სინიმ. ერთი დარჩა სულ. აბა მარიამ, გისმენ ხაზზე დადექით ყველანი. გადასულები ცოტა აქეთ რომ გამოიწიო. რა ვიცი. აბა, გადახედე რომელი ნომერი მოგწონს. იმას ნომერი არ უკეთია, რაღაც სხვა არ ნიშნავს რა სიტყვა. აი, იმას ნომერი არ უკეთია. ნომერი არ გიკეთია? სამწუხაროდ მე ამაშიც არ გამიმართლა, ამიტომაც აქედანაც გამოვეთიშე. შეიძლება დაიწყოთ. ირჩევ, იქ გესროლოს? აი, მანდ დედა. აი მან, კი, всё. სანე, სროლა არ მოგეწონა თუ რა? ზაზა, კაია. აუ, სამი გოგო ვარ. ვერც ედიტორობამ ვერ გადამარჩინა რა. ედიტორობამ ვერ გადამარჩინა. ხო. საშკაც გავარ და საშკაც გავართ. ეგ არის მოკლედ მეგობრებო, წამოვედით. მე დიდად ვერაფერი ვერ გავაკეთე, მაგრამ კაი გამოცდილება იყო რა. მთავარია გავერთე, ვნახე ხალხი, ვნახე გარემო და რავი რა. ეხა კიდევ გადის სტრიმი და რავი, წარმატებებს ვუსურვებ რა. პირდაპირ გამარჯვებას ვუსურვებ წარმატებებს. მოიგოს იმას. ტიქსონას არ. ამას მე სტრიმს უყურე. რა ხდება?.